რისთვის არის მნიშვნელოვანი ეს თარიღი და რამდენად მნიშვნელოვანია რომ იყოს საზოგადოებაში მუდმივად ცნობიერება ამ საკითხის მიმართ და ახალგაზრდებმა ყოველთვის იცოდნენ ჰოლოკოსტის მნიშვნელობა. მოგეხსენებათ, ჰოლოკოსტი იყო კაცობრიობის ისტორიაში ძალიან მტკივნეული ისტორიული თარიღი. და ის გვასწავლის არამხოლოდ თუ როგორ დაიჩაგრა ადამიანები, მხოლოდ იმიტომ ებრაელები და სხვა ერის ხალხი რომ ისინი იყვნენ თქვათ ებრაელები, არამედ ძალიან მნიშვნელოვანია რომ გვასწავლის ასევე ადამიანურ ჰუმანურობას, რომ ამ საშინელ დროსაც კი ადამიანმა საკუთარი სიცოცხლის ფასად არ დაივიწყა ადამიანურობა და გადაარჩინა ებრაელები. ასეთებს ზუსტად უწოდებენ ადამიანებს, რომლებიც არიან სოფლიოს ხალხთა წმინდანები. საერთოდ ჰოლოკოსტის ხსოვნა ძალიან მნიშვნელოვანია მრავალი მიმართულებით, ტოლერანტობის სწავლების მიმართულებით. ომში თუ როგორ უნდა მოიქცეს ადამიანი, თუ როგორ არ უნდა მივიყვანოთ იქამდე, საზოგადოება რომ ნაცისტური იდეოლოგია თუ სხვა რომელიმე ექსტრემისტული იდეოლოგია მოვიდეს ქვეყნის სათავეში და მართველი ორგანოები დაიკავოს და ის იმნიშნულოვან საფრთხეს წარმოადგენს, რადგანაც ამ აზვირთებულმა ტალღამ არამხოლოდ ის ქვეყანა შეიძლება წალეკოს, არამედ მსოფლიოს დაემუქროს. და ზუსტად ჰოლოკოსტი ამას გვასწავლის. ეს ძალიან ბევრი მაგალითებია. იქ არის მაგალითად თუ როგორ იყვნენ ბავშვები, ანა ფრანკის დღიურები, ბავშვები, ქალები, ხელოვანი ხალხი. ამოუწურავია ჰოლოკოსტის ისტორიის სწავლა და ხსოვნა ზუსტად იმისთვის არის მნიშვნელოვანი, რომ გვახსოვდეს ისტორიის მაგალითები, რათა მსგავსი არასოდეს არ განმეორდეს. ქალბატონო მარინა, თქვენი აზრით დღეს საზოგადოება და მით უმეტეს ახალგაზრდები იაზრებენ თუ არა ამ ტრაგედიას და ამ დიდ ბოროტებას სათანადოდ? ქალბატონ მარინა, გესმით? თუ გესმით, ჩემი მე გავიმეორებ კითხვას, რამდენად იაზრებენ თქვენი აზრით დღესდღეობით საზოგადოება და ახალგაზრდები ამ ტრაგედიის არს მასშტაბებსა და მნიშვნელობას? იცით რა არის, სამწუხაროდ ყველას გონია რომ ეს იყო სადღაც შორეულ ისტორიაში და ახალგაზრდებს მაინც ბევრს არ ახსოვს, ანუ ეს ამ თვითონ სწავლება, ჰოლოკოსტის ისტორიის სწავლება ამიტომაც არის მნიშვნელოვანი. სამწუხაროდ მოგეხსენებათ ახალგაზრდებში და არამხოლოდ ახალგაზრდებში ამ ბოლო ხანს ძალიან აზვირთდა ანტისემიტური ტალღა და ასევე შეუწყნარებლობა, ურთიერთშეუწყნარებლობა. ამისათვის ახალგაზრდებს მნიშვნელოვანია ვასწავლოთ, რომ საბავშვო ბაღიდან ალბათ მნიშვნელოვანია ვასწავლოთ თუ რატომ არის ურთიერთ პატივისცემა მნიშვნელოვანი, რა განსხვავებულის მიმართ პატივისცემა რატომ არის მნიშვნელოვანი. სამწუხაროდ მეორდება ისტორიის მაგალითები და ამის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მაგალითია, სამწუხარო მაგალითია დღევანდელ დღეს ანტისემიტიზმის ტალღის კვლავ აღზევება სოფლიოს სხვადასხვა ქვეყანაში და ძალიან საინტერესოა, რადგანაც ბევრი, ვთქვათ, იგივე ევროკავშირის წარმომადგენლები, გაეროს წარმომადგენლები, სამთავრობო სტრუქტურების წარმომადგენლები და ჩვეულებრივ სამოქალაქო საზოგადოება ერთდროულად თანამშრომლობდეს, რადგანაც აღუდგეს ამ ანტისემიტიზმის ტალღას წინ. რა თქმა უნდა, ძალიან ბევრი მნიშვნელოვანი კანონმდებლური დოკუმენტაცია არის შემუშავებული და მათი იმპლემენტაცია ძალიან მნიშვნელოვანია საქართველოში და ისევე ვთქვათ სხვა ქვეყნებში, ევროკავშირის სხვადასხვა ქვეყანაში. და მხოლოდ კანონმდებლობა, ცარიელი კანონმდებლობა არაფრის მომტანია, თუ ის არ იქნა საზოგადოებების აღსრულებული საზოგადოებამდე მიტანილი და
ახალგაზრდებამდე მიტანილი, რადგანაც დიახ, რადგანაც მათ უნდა გაითავისონ ტოლერანტობის მაგალითები.